Შაქარაშვილის საქმეში შესული ახალი ჩვენება, რომელიც ბრალდებული 17 პირიდან 5-ისთვის ბრალის დამძიმების საფუძველი გახდა. რადიო თავისუფლება ფეხბურთელის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმის გურამ ამირხანაშვილის ჩვენებას ასაჯაროებს, რომელიც 2 აგვისტოთი თარიღდება. ეს ამირხანაშვილის მეხუთე გამოკითხვის ოქმია და მხოლოდ მასშია დეტალური საუბარი 19 ივნისის ღამეს მცხეთაში, არაგვის ხიდის მიმდებარედ განვითარებულ მოვლენებზე. როგორც გურამ ამირხანაშვილი გამომძიებლებს უხსნის, წინა გამოკითხვებისას ის სტრესულ მდგომარეობაში იმყოფებოდა და ამიტომ გარკვეული დეტალების აღდგენა და გახსენება მხოლოდ მეხუთე გამოკითხვისას შეძლო. ჩვენებით ირკვევა, რომ საბედისწერო ღამეს გიორგი შაქარაშვილს ტოიოტა კამრიდან გადმოსული სამი ახალგაზრდა, გურამ ამირხანაშვილის მიერ ამოცნობილი ვახტანგ ჩიქოვანი, აქ და ზხ დაედევნენ. ამავე ჩვენებაში ამირხანაშვილი ყვება, რომ დაინახა ხიდის ქვევიდან მეორადი საავტომობილო გზიდან ამომავალი ორი მდევარი, მისი თქმით არჩილ გაგნიძე და ნიკოლოზ რევაზიშვილი. ჩვენების მიხედვით არჩილ გაგნიძემ დანარჩენ პირებს მკაცრად მოსთხოვა, რომ გურამ ამირხანაშვილი მანქანაში ჩაესვათ და თბილისში წამოიყვანათ. ამირხანაშვილი ახალი გამოკითხვისას ტოიოტა კამრიში გამართული დიალოგის დეტალებსაც იხსენებს. არჩილ გაგნიძემ რამდენჯერმე მკითხა, თუ საიდან იცოდა გიორგი შაქარაშვილმა ასეთი სწრაფი სირბილი, რომელსაც ვუთხარი, რომ მეც და გიორგი შაქარაშვილიც ბავშვობიდან ვიყავით ფეხბურთელები. რაზეც ასევე მკითხა, როგორ მაგრადაც დარბიხართ, ისე მაგრად თუ იცით ცურვა. აღნიშნული შეკითხვისთვის მაშინ ყურადღება არ მიმიქცევია, იმ მომენტში ვერაფერთან დავაკავშირე, რადგან ვიყავი აღელვებული და ვნერვიულობდით შენ მეგობარ გიორგი შაქარაშვილზე. ასევე მგზავრობისას, როგორც მახსოვს, უკან ჯდომა ერთ-ერთმა პირმა ახსნა შემდეგი შინაარსის სიტყვები, რომ დავადეთ, უკვე დამკაში იქნება გასული, ვის გულისხმობდა ის არ ვიცი. დღეს კი მცხეთის რაიონულ სასამართლოში გიორგი შაქარაშვილის საქმეზე არასრულწლოვნების პროცესი მიმდინარეობს, მიუხედავად იმისა, რომ 2 არასრულწლოვანს დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად ჩადენილ მკვლელობას ედავებიან. ამ ეტაპზე სასამართლო მხოლოდ ჯგუფური ძალადობის ორგანიზების, მასში მონაწილეობის და თავისუფლების უკანონო დაღკვეთის ეპიზოდს განიხილავს. არასრულწლოვნების ადვოკატებისთვის ბრალი მიუღებელია, ისინი არენდობიან არც გურამ ამირხანაშვილის მეხუთე ჩვენებას. ვიცით, რომ ამირხანაშვილის აქვს მიდრეკი ლება ხშირად ცვალოს ჩვენებები და ეს არაერთხელ გაუკეთებია. თუ ასეთ მნიშვნელოვან კომუნიკაციას ჰქონდა ადგილი მანქანაში 2 თვის განმავლობაში, რატო დუნდა ეს ადამიანი? ეხა ის ხსნის ამას იმით, რომ თითქოს ეს აღელვებული იყო, თუმცა მან აღელვების ფონზე ჩატარდა ამოცნობა მისი მონაწილეობით და იმ აღელვებულ მდგომარეობაში, როგორც თვითონ ამბობს, ამოიცნო ის პირები, რომლებიც ამ მანქანაში ისდნენ. მაშინ გამოდის, რომ ერთ ამოცნობის ოქმები არ არის გასათვალისწინებელი საერთოდ და არ არის სანდო ამოცნობის შედეგები. ვინ ადეკვატური დაიჯერებს ამირხანაშვილის მეხუთედ შეცვლილ ჩვენებას, სადაც ის საუბრობს, რომ მას მკვლელებმა განუცხადეს, რომ მისი მეგობარი ჩააგდეს წყალში. ნუ ეს არის აბსურდი, რა თქმა უნდა, და რეალობასთან ამას არანაირი საერთო არ აქვს. რაც შეეხება ასევე, მე მინდა გამოვეხმაურო იმ წარმოდგენილ ტელეფონს, რომელიც გულში ასევე მედიის საშუალებით გავრცელდა. ნუ რომ არა შექმნილი ვითარება, რომ არა ის გაყალბებული მტკიცებულებები, რომ არა მოწმეზე იძულება, რომ არა არასრულწლოვნების პოლიციაში ცემა, ნამდვილად ეჭქვეშ დავაყენებდი ამ მობილურ ტელეფონსაც, თუმცა აღარაფერი აღარ მიკვირს და მე არ გამომრიცხავრო, ესეც რეალური არის და ნამდვილად ამირხანაშვილი აკეთებს იმას, რასაც ეუბნებიან საგამოძიებო ორგანოები და ის ცალკეული პირები, რომელიც მუშაობენ ამ სისტემაში. ჩვენი მიზანია გამოძიების ეტაპზე ის, რომ ის მოწმეები, რომელიც მომავალში დაიკითხებიან, მათ არიცოდნენ გამოძიების თქვათ ვერსიები, იმ პირთა ჩვენებები, რომლებიც უკვე გამოიკითხნენ გამოძიების ეტაპზე, რაც ხელს უშლის ცალსახად გამოძიებას და ეს პირები მოდიან უკვე შემდეგ მომზადებული პოზიციებით და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენი ინტერესი იყო და ადვოკატების გაფრთხილებაც სწორედ ამას ემსახურებოდა, რაც შეეხება უშუალოდ ჩვენების გამოქვეყნებას ამ კუთხით. პროკურატურა და საგამოძიებო ორგანო ატარებენ შესაბამის ღონისძიებებს, მიეცემა სამართლებრივი შეფასება შესაბამისად ის პირები, რომლებიც დგანან აღნიშნული სუკან, შესაბამისი სამართლებრივი შეფასება მიეცებათ მათ ქმედებებსაც.
რაც შეეხება უშუალოდ ჩვენებას, აღნიშნული ჩვენება ჩვენ მიგვაჩნია, რომ არანაირ წინააღმდეგობაში არ მოდის, არც საქმის მასალებთან და არც სხვა გარემოებებთან, შესაბამისად სასამართლოში, როდესაც დადგება ის ეტაპი, როდესაც დაიკითხება მოწმე, იგი ახსნის სასამართლოს წინაშე, რითი არის გამოწვეული სხვა, ანუ ჩვენებებში მოწოდებული ინფორმაცია. გიორგი შაქარაშვილი მცხეთის აგარაკზე გამართული წვეულების შემდეგ 19 ივნის გაუჩინარდა. ახალგაზრდა ფეხბურთელი 4-დღიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა მდინარე არაგში იპოვეს. ერთკვირიანი საგამოძიებო მოქმედების შემდეგ გახმაურებულ საქმეზე 17 პირი დააკავეს. მათ გამოძიება 2 ან მეტი პირის მიმართ განხორციელებულ ჯგუფურ ძალადობას, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და ჯგუფურად თავისუფლების უკანონო აღკვეთას ედავება. თუმცა 5 მათგანს, ვახტანგ ჩიქოვანს, არჩილ გაგნიძეს, ნიკოლოს რევაზიშვილს და კიდევ 2 არასრულწლოვანს მოსამართლის წინაშე წარდგენა ახლა უკვე დამძიმებული მუხლით მოუწევთ, რაც განზრახ ჯგუფურად ჩადენენ მკვლელობას გულისხმობს. გამოძიების ვერსიით, სწორედ ეს პირები დაედევნენ გიორგი შაქარაშვილს არაგვის ხიდთან და ფეხბურთელს სხეულის სხვადასხვა არეში დაზიანებები მიაყენეს. შემდეგ კი მდინარეში გადააგდეს, რის შემდეგაც გიორგი შაქარაშვილი გარდაიცვალა.